Тут він шептала мені вода. Удач всегда. А день, какой был день тогда? Ах да, среда. Хелепші га кратер тола, кавці от нела. Чача обскул ще щіда зерцола. Марат, марат. Ще черебі стуй сарго обсумі зези. Ми ту про ахла. Арарі сам хвек наду цвервали сети. Садат верахвал. Амден угацур гзеби да ერთი ჩემია უცხო საზღურებია ზევით და ნელა ჩნდებია მათი სახელები ვინც აქ წვანან თოლმა დაფარა მე წამოვალი გზებით წავა ბედის ამარა აქ ხინული ცისფრად ხინავს ფერდობს ჩავლილს იცავს გრანიტი რომელიც ბწკინავს წარსულის კვალიც მე ვუმზერ ახლა ოცნებას წმინდას რომელიც სუნთქავს დავეძებ სიტყვას სიტყვა მინდა თოვლივით სუფთა Тун дрога видес целител смехвес. Ме машин. Вишви. Хатвари да барди, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში უკვე მესამედ წარადგენს საქართველოს საერთაშორისო ფესტივალებსა და ფორუმებზე. ბრესტის ბარდ ფორუმზე მომღერალი, რომელიც ჩვენი სტუმარია, ვისოცკი სიმღერებს ქართულ ენაზე შეასრულებს. აკაკი გაჩეჩილაძე FM 104-ზე წარმოგიდგენთ. ილაფშიდობის მოგესალმებით, ჩვენ შევეცდებით ამ დროის განმავლობაში, რაც შეიძლება მეტი გავიგოთ მის შესახებ, გავიცნოთ უკეთ და რა თქმა უნდა, ცოცხალი შესრულებაც გველოდება პირდაპირ ეთერში. ეს არის მუსიკალური ხუთეული დაიწყო. Да, ჩვენ ამ შემთხვევაში უკვე ჩვენს გოგონებთან ერთად კეთის და ეკას გარეშე განვაგზობთ ამ რუბრიკას. Да, მუსიკალური ხუთეული დღეს და აითხოვება სწორედ ჩვენს სტუმარს მთლიანად. ბატონო, კაკი გამარჯობა დილანში. გამარჯობა. დიდი მადლობა მოგზანდებისათვის, როგორ გზანდებით? გმადლობთ. ძალიან კარგი დილა გათენდა დღეს. შენიერი, აი ამ სიმღერაზე წეღამ საუბრობით სანამ ეთერში შემოვიდოდით და მინდოდა ჩვენი მსმენელებისთვისაც მეთქვა, რომ განსაკუთრებული ხაზგასმით წარმოთქვი ის, რომ ქართულ ენაზე ხდება ვისოცკის სიმღერების შესრულება და ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ამ სიმღერას არ უნდა დაეთყოს, რომ ეს ვისოცკის სიმღერა ეთყობა. ვისოცკის სიმღერებს უნდა ეთყობოდეს, რომ ვისოცკის სიმღერა უბრალოდ მე შემიძლია ენა გამოხატვის, სიტყვის თქმის და ინფორმაციის გადაცემის თუ ასე განვიხილავთ, იყოს ქართული და არარუსული ამ შემთხვევაში, თუნდაც კიდე ხა ვლადიმერ ვისოცკის შემოქმედება 350 ენაზე არის უფრო მეტი ნათარგმნი ძალიან ეგზოტიკურ ენებზეც არის ნათარგმნი ხო და ყოველას თითქმის აქვს ის ზოლი რა გიტარაზეც რომ არ შეასრულა ვლადიმერ ვისოცკი აკორდეონზე რაღაც სხვა ინსტრუმენტის თანხლებით მაინც იქითკენი აქვს ისეთი თვითყოფადია და ესე ძლიერი მუხტი აქვს თავის წინ. ისე ქართულ ენასთან ხშირად მომღერლებს რაღაცა პრობლემები აქვთ ხოლმე, ამა თუ იბჟანს თითქოს ვერ არგებე, თითქოს არ უხდება. ამ მიმართულებით რა შეიძლება ვთქვა, ანუ უხდება ქართული? იცით რა არის, მე ძალიან ყური რუსულს გაქვს ვიჩვენე. არა, არა, ქართულს უკვე ესე მივაჩვი, მივეჩვია ყური, რომ მაგას ვერ გზო, მაგრამ მე ვიცი აზრი ვისოცკის შემოქმედების კვლევარების აზრი, რომ რაოდენობა ძალიან დიდი არის, მთელ სოფლიოში არიან ფანტულები და იმათი ყურზე ასულად არ ხვდება თქვათ რა. გასაგებია. პირიქით სულ ახლა მაქვს კავშირი მათთან და მთხოვენ ახალ-ახალ რამეს თარგმანებს. ეს არის კახაკახიძის თარგმანი არის პოეტი კახაკახიძე.
ხიძის ეს ტექსტი. ვისაც კი სიმღერებს დავიწყეთ საუბარი, თუმცა ჩვენი საუბრის მთავარი თემა ის არ არის, რადგანაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ ზოგადად საავტორო სიმღერებზე. ზოგადად საავტორო სიმღერებზე, რომლებსაც თქვენ წარადგენთ ამ შემთხვევაში ამ ბარდ ფორუმზე, სადაც მიემგზავრებით, ამ შესახებ მოგვიანებით კითხავთ, რა თქმა უნდა, თქვენი საავტორო სიმღერებიდან დაკავშირებით გვინდა ამ შემთხვევაში ვისაუბროთ. აი საავტორო სიმღერა, რომელიც პრინციპში განსაზღვრავს ხოლმე ხშირ შემთხვევაში შემდეგ სამომავლოდ ძალიან ბევრ მუსიკალურ მიმართულებაში უბრალოდ შეიძლება აიღონ ხშირ შემთხვევაში ძალიან ცნობილი სიმღერები ვით ცნობილი არანჟით, მაგრამ უცბად ფესვებს ძირს თუ მომდებით ის იყო სადღაც ვიღაც ცნობილი ბარდის დაწერილი სიმღერა. აბსოლუტური ჭეშმარიტება რასაც გძანებთ. ხო, არ არის გასაკვირი საწყისი მაინც იქით არის. ეს ბარდი თვითონ ეს კულტურა, ბარდის კულტურა ძალიან სხვადასხვა სახელები აქვს. მაგალითად, მე-11 მე-13 საუკუნეების ავსტრია-გერმანიაში მათ მინეზინგერებს ეძახოდნენ, სიყვარულის მომღერლებს, რომელ რაინდულ სიყვარულს უმღეროდნენ. შემდეგ მეისტერზინგერები წამოვიდნენ, რომლებიც ამ ხრებში ერთიანდებოდნენ და ძალიან ისეთი გავლენას ახდენდნენ სოციალურ რელიგიურ ცხოვრებაზე. ხო, მისი მონათესავეები არიან საფრანგეთში უკვე ტრუბადურები. ხო, მინესტრელებსაც ეძახიან ტრუბადურები. ბარდები უკვე აქეთ შოტლანდიური დიალექტიდან შემოვიდა ინგლისურ ენაში. ბარდი და როგორც მოხეტიალე მუსიკოსებს ნიშნავდა, პოეტ მომღერლებს ნიშნავდა და ამ ეპითეტით არის სხვათა შორის შევკული შექსპირი. რა თქმა უნდა, ბარდი. იქიდან დაიწყო, თუნდაც მოხეტიალე მუსიკოსი, პოეტი, მომღერალი ყველა ეპოქაში, ყველა ქვეყანაში, ვერ ვიტყვით, რომ აი ამ ეპოქაში გამოჩნდა ბარდები, ამ ქვეყანაში. არამარტო სამუსიკო, არამარტო სამუსიკო, არამედ რომანის ენაც კი აი აქედან წამოვიდა, ტრუბადურებიდან, ფრანგული რომანის ენა. რა თქმა უნდა, ბევრი არის ამაზე სასაუბრო, მაგრამ ჩვენ მუსიკალური ხუთეული გვაქვს და ესეც უნდა მოვასწროთ და. რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი სიმღერა უნდა შეთავაზოთ. სირანოც იქნება ბარდი იყო, ის ტრუბადური ხო და. რაღაც ახალი სიმღერა დავწერე, რაღაც ძალიან ისეთ მოგრძალებით მინდა შემოგთავაზოთ. ახალია, სულ თოთო. ხო, ახს ყველაფერი ახალი არ არის ახალი. რაღაც რომანსია, რომანია. გიმეზე იღურების სითბო დღეს ამინდია შენი თვალების შენ სინანულში ინთები ისე ვით მოგონების ტკბილი ალები ვეფერიები შეხება მახსო ვეფერიები შეხება მახსო გამომერდე იცვალე სახე გასევდა შენი ჩემში ღონ თუ გაქრების ვერ გნახე სადმე ეს წარსული შემიყვარდება მეფერიები შეხება მახსო მეფერიები შეხება მახსო მეფერიები შეხება მახსო მეფერიები შეხება მახსო მადლობთ ძალიან დიდი მადლობა არაფერია სანერვიულო რატო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში განწყობის შემქმნელი სიმღერა ნამდვილად არის და მე მგონი ეს არის პირველ რიგში ყველაზე მთავარი რომ რაღაცა ემოციის მოწოდება ნიშნავს განწყობის შექმნას. უბრალოდ ერთმა ნიჭიერმა მხატვარმა მითხრა წავიდი უწუნე ფიროსმანზე როცა ძალიან პატარა ვიყავ მოზარდი და მითხრა ნუ უყურებო ეგრე
ანუ ფორმებს სხვანაირად შეხედე, როგორ მე გულით შეხედე. და მე გულით შეხედე ნამდვილად და მივხვდი რა შეასახმე რა. სხვანაირად დაინტერესებს. ადამიანზე ადამიანური ყველა მე მეტი ადამიანური და მეტი თუ გინებათ ხთაებრივი ვარ შეიძლება იყოს. რა თქმა უნდა. სვენელი გველდება ხალხს. სვენელი გველდება. გამარჯობა. გველდებისა. გველდებისა. მოგესალმებით. გისმენდით. ძალიან კარგია ბატონო აბატი თქვენი სიმღერები იგივე ბარდები მეც ოცნებებში ერთ დროს მიმოგზაურია მინსტრელებთან ერთად. აჰა. ძალიან სასიამოვნოა. ისე რომ ეს მუსიკა ჩემთვის ძალიან ახლოა და რაკი ვისოცკიზე მიდია საქმე, ერთ-ერთი ევროპის უდიდესი ბარდი იყო და მეტახმო მომგონი ყველა და ერთი პატარა სიყვარულზე კარგი სიმღერა სიყვარულზე რომლებიც მე მგონი რომელიც რუსებს საერთოდ გააჩნიათ დონ ხრუსტალი. დონ ხრუსტალი. კეთებული რომ მეუძნათ თუნდაც აიჩვენ ლანას. გაიხარეთ. მადლობა თქვენ. მადლობთ ძალიან. ჩვენ განვაგრძობთ საუბარს მართალია მუსიკალური ხუთეულია, მაგრამ იმისთვის რომ ჩვენი სტუმარი კიდევ უფრო უკეთ გავიცნოთ, მე მინდა ვახსენო მის მიერ გამოცემული ციგნი, ხო? რამდენიმე ციგნი აქვს, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი გახავთ ბარდი, ხო? ასეთი სახელწოდებით, რომელიც ჩვენს ძალიან დიდ ბარდს ოთარ რამიშვილის შესახება. დიახ, დიახ, ოთარ რამიშვილს. ოთარ რამიშვილი მე ვფიქრობ, რომ არის მოვლენა. იმიტომ რომ თავისი საკუთარი ხელწერა აქვს. ფიროსმანი არის. თავისი აი ყველაფრით, თავის შემოქმედებით. არ გაურლია არაფერი არავის დაბიჯებულზე, თავისი ნაბიჯები თიარა და შექმნა გამოაქართულა ეს ესპანური საკრავი გიტარა და აი საოცრად წარუდგინა, იმიტომაც დაიმსახურა დიდი სიყვარული და დარჩა ლეგენდა ჩვენ ქალაქში, ჩვენს ქვეყანაში. მიუხედავად მისი თბილისელობისა, ნებისმიერ რაიონში, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში სიამოვნებით ისმინება მისი სიმღერები და ეხლა კი არა მის სიცოცხლეში ძალიან მრავალმა ტრიოებმა შეასრულეს, ანსამბლებმა შეასრულეს და ბევრმა არც იცის, ისე არის მისი სიმღერები მიმოფანტული, რომ ნამდვილად ოთარ რამიშვილი. საოცარი სიმღერები ერთხელ არ შემიძლია ხარ მოყერთვა მეგობარმა ნაცნობმა უბრალოდ რაღაცა საუბრის და კამათის დროს ასეთ სალონურ სიტუაციაში ისეთ ფრაზა ახსენა, ისეთ ბევრი რამის ამ ორ ადამიანს არაფერი კავშირი არ აქვს ერთმანეთთან, მაგრამ აი რაღაცას ვლაპარაკობდით ამერიკისთვის, ამერიკული კულტურისთვის, შემდეგ გადავედი და კლინტისტუდი ახსენა ვიღაცამ, კლინტისტუდზე იყო საუბარი და მის მიმართ კიდევ სხვანაირი დამოკიდებულება არის, რომ ამაზე წავიდა საუბარი და უცბად ერთი ფრაზა თქვა და ზუსტად ეგო ამერიკელებისთვის არის როგორც ოთარ რამიშვილიო რაღაც ესეთ თქვა, ანუ იქ უკვე იყო რომნებაზე მის გამოკიდება სიმბოლოზე, აი რაღაც ყველაფერი გაერთიანა ერთად რა მთლიანობაში და არა მხოლოდ სიმღერა მომღერალი და შემსრულებელი აქ უფრო მთლიანად და სხვათაშორის მინდა აქვე რომ არ გამორჩეს თქვა რომ საქართველოს არსებობს ბარდ კლუბი 2011 წელს ჩამოყალიბდა მისი პრეზიდენტი არის მიშა ზაქარიაშვილი საპატიო პრეზიდენტი მიშა რამიშვილი აი ოთარის ვაჟი ხო და რაღაც წამოწყება ისეთი არ ვიცი რა იქნება მომავალში მაგრამ დიდი სურვილი გვაქვს რომ ჩატარდეს კონცერტები ეს და ფესტივალები რატომაც არა ხა სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან პოპულარულია კიდე უფრო დავაინტერესებთ ჩვენს მენას ამ ყველაფრით თუ კიდე ვეცი სიმღერაც უნდა შევთავაზოთ ისევ საავტორო იქნება ამ შემთხვევაში დიახ ხო საავტორო იქნება ეს არის თემა გარდაცვალებაზე არის სურიალისტური ალბათ ისმენ აგაგი გაჩეჩილოძე პიკი საათის პირდაპირ ეთერში ფიქრი ამ მინაზე ფიქრი აქ კარებზე და ეს ზმანება ნიაღვარს გავს კაკუნე მინაზე კაკუნე კარებზე ათასჯერ გაღევ არავინ ჩანს როდესაც სიურჯე წამოვაგესე თავისი წილი ფიქრი აქვს წამს შეშიდან უგეში გაკიდებს ქარებზე დაშენი ცხოვრება შეცდომას გავს ვიფრინა ისე რომ გული არ ზგერს ქუჩაში დატოვებ საკუთარ ფერს სინანულს შეგზნობ მადლობა ღმერთს შემი დროს რაც სოდე გუშინა დაღეს სიამის მონობით და მილიონობით სიამის მონობით და მილიონობით სია
ამის მონობის და მილიონობის ამის მონობის და მილიონობის ფიქრი ამინაზე ფიქრი აკარებზე და ვერსად წავალს განკითხვის წამს კაკუნით მინაზე კაკუნით კარებზე შემოვანგეში თოდნავ ხწამს ფიქრია შვილებზე ფიქრია მამებზე ხვითელი ფოთოლი მოსწყდება ვარდს გადიფრენს კავკასზე და ნიაგარებზე ედემის წვეთების გადირჩენს თავს მიფრენავ ისე რომ გული არ ადგეს ქუჩაში დატოვებ საკუთარ ფერს სინანულს შეიგრძნობ მადლობა ღმერთს შემინდოს რაც ცოდე გუშინ დადეს სიამის მონობით და მილიონობით სიამის მონობით და მილიონობით სიამის მონობით და მილიონობით სიამის მონობით და მილიონობით დიდი მადლობა. ნელა. პიკი საათის 5:00-ის დასასრულისკენ მიდის, 3 უკვე შეასრულეთ, 3 მოვისმენთ, 2 კიდე დაგვრჩა და გახსენებთ უბრალოდ რომ უნდა მოვასწროთ. და მე მინდა ყურადღება გავამახვილოთ თქვენს საავტორო დისკზე, რომელსაც ქვია ბროლის სახლი, ხო? ასეთ სახელწოდება აქვს. როდის გამოვიდა ეს დისკი? ეს 2015 წელს, წელს გამოვიდა იანვარში, რომელიც წარმოადგენდა პოლონეთში კინო ფესტივალი იყო ვლადიმერ ვისოცკის მიძღვნილი დოკუმენტური ფილმების ფესტივალი და იქ იყო პრეზენტაცია. და სიმღერები არის სხვადასხვა ენაზე და თქვენ ახსენეთ რომ ესეთ ენებზეც არის თქვა ეს სიმღერები ხო მაგრამ ამ დისკში არის რუსულად ქართულად და ერთი არის ივრის ხო აი ეს დამაინტერესა განსაკუთრებით როგორ ჟღერს ეს ჩემმა მეგობარმა ტექსტი გამიგზავნა და მაშონე მე ეთმო ლაულიამ ახერ აი ეს ჟღერს რა ხო და გამიგზავნა ტექსტი და ძალიან თხოვა რომ აი ეს შეასრულეს შევიტანე იმაში მუსიკას ქმნით, წერთ, იგონებთ, ასე ვთქვათ, მუსიკის მოგონება, როგორც ფრაზა იქნება, მღერით, ხატავთ, ხატავთ, ჩამოთვლას ვაკეთებ თქვენი საქმიანობის ხატავს და ენერგეტიკა თუ ვინმეს ახსოვს ამასობაში და ენერგეტიკა, ანუ მე მსმენელში ვასმე პროფესიით, ოფიციალურად ენერგეტიკოსი ვბრძანდები, ხო? დარჩენ ინტერესში გადის ყველაფერი, პრინციპში ასე გამოდის. თუმცა ინტერესში საკმაოდ ისეთი ძლიერი ინტერესი, ამიტომ გამოფენებიც ქონიათ, საზღვის მიღმაც. ძალიან ღრმად ჩაუპირდებით, ენერგეტიკა არის ყველაფერი აბსოლუტურად და დღემდე არავინ არ იცის რა არის ელექტროენერგია ზუსტად არავინ არ იცის აი დაახლოებით აი ასეთი პოეტური მიდგომა ენერგეტიკის თემა ანუ ხა სტიქია არის ჩარჩოში რა თქმა უნდა ხა ენერგოსისტემას შეიძლება განვიხილოთ დრო არ გვეყოფა როგორ მოდის საქნა თუ რა როგორ ინცება ფიზიკურად გულისხმობთ თუ ფიზიკური თვალსაზრისით? მოლეკულურ დონეზე ანოდის და კათოდის დონეზე ფომეტი. ხო, როგორ მოდის, როგორ წარმოიქმნება, როგორ განაწილდება, როგორ გადაიცემა და შემდეგ რა ხდება რა ეტაპებს გაიგო. უნდა ასნიშნოს მათი შეჯახების შედეგად წარმოქმნილი. ხო, მე რა მოხდება და უნდა უმადლოდეთ ნიკოლა ტესლას სულ. კი, ნამდვილად. ხატრობას შევეხოთ აუცილებლად. რა ჟანრში ძირითადად? არ ვიცი, როგორ გითხრათ. მე მინდა სანამ დაიწყებ საუბარს ჩვენს მენელს შევახსენო რომ თუ რადიო 1.G-ზე გვისმენთ ინტერნეტის დახმარებით აუცილებლად გამოიყენეთ ჩვენი ვიზუალური მხარეც და აი მის ნახატებზე ვსაუბრობთ და მე უკვე მონიტორზე ვხედავ თქვენს დაინახავთ თქვენს მონიტორებზე თუ ინტერნეტს იყენებთ ამ შემთხვევაში. რა ანიმაციურს გავს თითქოს ისეთი ნახატები გან. მაგრამ ბევრი სიმბოლური რაღაცებიც არის. ადამიანი ალბათ უყველა ცდილობს გამოთქვას თავის სათქმელი. და ამისთვის არსებობს რაღაც სხვადასხვა ფორმები. ხო და რომ როგორიც დაიბადება, ესე დაიბადება, არავინ არ მაძალებს. ხა მაინდამაინც რაღაცა სტილის მიმდევარი ვიყო, მით უმეტეს რომ გეხატვინებად და ხატავ პირას უბრალოდ ასე არის. და თამი მით უმეტეს რომ იყიდება ხოლმე და გამომფენებია და ეს ჩემი დამატებითი საარსებო წყაროა და დისტიმულს მაძლევს. კიდევ ერთის მეტალი ხაზზე გამარჯობა მოგესალმებით.
მოგესალმებით დილაშდებისა. აი ლო გამარჯობა. ძალიან სასიამოვნო ბატონო აკაკი სამკლავშო ხედრა. ბატონო აკაკი გახსოვ ხარ კარგად ჩვენი ქალაქის პატარა ამბებიდან. უი რა. დიახ, დიახ. მახსოვრული სახე შეკვენი დრამდეზე იყო რომ ძალიან კარგად. ასე ძალიან საცო, ძალიან საინტერესო პიროვნება ხართ, ძალიან საინტერესო. ხო ძალიან დიდი შემოვლეთ მოგისმინეთ და გესურვებთ მინდა თქვენი საუბრო, გესურვებთ დიდ წარმატებებს. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. დიდით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. აი ვათვალიერებთ ახლა ფოტოებს და ძალიან მართლა ბევრი სიმბოლური რაღაცა ნიუანსია, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ისეთი რთული რაღაცები დევს ამ ნახატებში, თან ფერადია. დიახ, ფერადია, განწყობა. ანუ ღიმილ-ღიმილით გვაპარებთ რეალობა ასე. შეიძლება და თან ეხლა ჩემდა დამოუკიდებლად ხდება ის, რომ ეხლა რაღაც ექსპერიმენტებზე ვარ გადასული და სახეს იცვლის ეს ჩემი ხატრობა ცოტა სხვადასხვა, მაგრამ ამ ფერები ძალიან მიყვარს. და რო აღმოაჩენ. დიახ, და რო აღმოაჩენ ხოლმე, რო ყველაფერს ფერადად ხედავ, ძალიან დიდ სიხარულია. ჩვენ არ უპირდებით ამ წვრილმანებს. აბა ხო უცებ წარმოვიდგინეთ რომ მარტო მწვანეც ხედავდეთ ყველაფერს, ან შავთეთ და ცუდი იქნებოდა. კი, მოსაბეზრებელი, მაგრამ ალბათ ვერ მიხვდებოდით თუ ფერები არ გვექნებოდა ნანახი. ხო ალბათ, რა ვიცი, როგორ გითხრა. კიდევ ერთი სიმღერა უნდა გთხოვოთ. და აქვე კითხოთ ბანებს, სიმღერის შექმნის დროს როცა ეს რაღაც ემოცია მოდის, რომ სიმღერა იწერება, ასე ვთქვათ, და იქნება. პიროვნების მიმართ მიგიწუნათ როდისმე სიმღერა კონკრეტული პიროვნების მიმართ თუ ეს კონკრეტული არ ყოფილა? ალბათ არ ყოფილა. არა ხო. ალბათ არა. მე იცი რა მინდა გითხოთ, ემოცია რომ მოდის, ხატავთ თუ ლექს წერთ? ლექს კი არა, და სიმღერა. არ ვიცი რა გავაკეთო ამ დროს. უფრო საიტვიდი ხარ თხოლმე. არ ვიცი როგორ მოგიქცე. გაჩნდა რა, რა მდგომარეობაში ვარ, თუ სახელოსნოში ვარ, არ ვიცი. აგაკი გაჩეჩილოდე FM. მე დამავიწყდა რომ მეთქვა რომ 20 ნოემბერს იქნება საქალმე ქვენდო გამოფენა ჯგუფური, სადაც ჩემი ტილო მიიღებს მონაწილეობას, ვეხმარებით ბავშვებს, რომლებიც უნარს შეზღუდულები არიან და ეს იქნება თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში, ზურაბ წერეთლის მუზეუმში, აკეთებენ. ხუთის შვილები და სუხანსაბა ორბელიანის სასწავლო უნივერსიტეტის მესეურები. ჩვენი სტუმარია გაგე გაჩიშელაძე FM-ს ორ სადაოთხზე. დილამშვიდობისა საქართველო. FM 102.4. რვის ნახევრიდან 10 საათამდე. პროგრამა პიკის საათი. ხო, მოკლედ ერთ სიმღერას შემოგთავაზეთ, ეს უბრალოა ესეთი განწყობისთვის და თოვს თუ ქარია, გოგონას უხარია, მისთვის თოვლი არ გაზნეს, ყველაზე მთავარია, თოვს თუ ქარია, დედასაც უხარია, მამამ ხელფასი აიღოს, ყველაზე მთავარია, თოვს თუ ქარია, მამასაც უხარია, პურის შოვნის შნო კონდეს, ყველაზე მთავარია, სუ ყველაზე მდგომია, სუ ყველაზე მწოლია, სუ ყველა ქემძრომია, მაგრამ მამას ღონე აქვს, თოვს თუ ქარია, მე რაღა მიხარია, დღეს რომ დილა გათენდა, ყველაზე მთავარია, რომენთოს ბუხარია, კვეთრია თუ მკრთალია, რომეს სითბო ყველასთან, მივიდეს მთავარია, რომენთოს ბუხარია, კვეთრია თუ მკრთალია, რომეს სითბო მტერთანაც, მივიდეს მთავარია. ლამაზი სიმღერა. შვილები ყავთ? დიახ, ორი ქალიშვილი ყავს, სტუდენტები ერთი. მაშინ ესე იგი თქვენ რამდენიმე წუთის წინ მომატყუეთ პირდაპირ ეთერში. არ მგონი ამ სიმღერის შექმნის დროს თქვენ შვილებზე არ გეფიქრათ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მართლა უზანით. სვენელი გველოდება ჩვენ ხაზე, დილაფშიდობის. მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა, ჩვენო ძირფასო პიკელებო. მოგესალმებით. ასე გვაცნობ და ასე არაჩვეულებრივ ადამიანებს და უღრმესობები ამ არაჩვეულებრივ მიწიერ ვან ბატონ აკაკის და იცით გისურვებთ აკაკი შემოკარგო რომ მე მინდა ჩემებურად გითხრათ ქართული ვისოცკი გახდით და იცით რა ვისოცკის წარმატებული გზა გაგელოთ არაჩვეულებრივი ხართ რომ მოგესმინეთ უღრმესი მადლობა აი თქვენ ახლა სტიმული მომეცით რომ ერთი სიმღერა აღარაპირებდა და თქვენი ზარის შემდეგ
ჩვენ დავამთავრებთ ჩვენს გადაცემას ბატონ აგაკისთან ერთად. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ აგაკი გაჩიჩილაძე ჩვენი სტუმარი დღეს FM 102 და 4-ზე. წარმატება მინდა გისურვოთ. მით უმეტეს ცოტა ხანში მიბრძანდება. რა თქმა უნდა, გამოფენებზე ყველაფერში და რაც ყველაზე მთავარია, ის თქვენი ემოცია და განწყობა, რომელსაც ყოველთვის ცდილობთ, რომ თქვენს მსმენელს, მნახველს, მკითხველს გადასდოთ, ეს ყოფილიყოს ყოველთვის თქვენს გარშემო იმ ადამიანებში, რა თქმა უნდა, ვინც ყოველთვის გელოდებათ, რომ მათთან მიხვიდეთ, დაელაპარაკოთ, უმღეროთ, წაუკითხოთ, აჩვენოთ და უხატოთ არაფერს. ძალიან დიდი ემოცია მივიღე დღეს. ჩვენ სმენელს შევახსენებთ, რომ ჩვენ მასპინძლობდით აკაკი გაჩიჩილაძეს, მხატვარს, მარტს, ასევე მუსიკოს და ის ცოტა ხანში გაემგზავრება ბელარუსში, ბრესტში ფესტივალზე. დილად დაიწყო ფრენით, შენი ნაქსოვე ფრთებით, როგორც მონახავს ცაზე, ისე მონახავს ადამე, შენ სულსა და ფერსანა, დილად დაიწყო ფრენით. დაკედლებიდან ჩამოხრის ხარი, ჩემი მედის გამონადარი, ესე ჩაივლის, მაგრამ დილა დაიწყო ფრენი. მე მოგონება მშვენის, შენ რომ ცრემლები ქშვენის, რომელიც მუდამ გზდევდა და უფარავისევდა, საღამოვდება, მაგრამ დილა დაიწყო ფრენი. ფრენით უნდა დაგემშვიდობოთ ძვირფასო რადიო მსმენელებო. დილა დაიწყო მუსიკით, ფრენით და დაგემშვიდობებით.